სალამი, მე გიორგი ვარ და ზუსტად ვიცი ეხლა რასაც გადიხარ რა. მეც გამივლია ეგ გზა, მეც არაერთხელ წორილ ვარ დეტოქსში. მეც ვიცი რა ტანჯოა ნარკოტიკისგან განთავისუფლება. და ძალიან მაგარ გზას ადგახარ. იცოდე რომ მარტო არ ხარ. დეტოქსი აუცილებელია იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული ლომკა, აბსტინენციური მდგომარეობა მოიხსნა. მაგრამ მთავარი ხო მერე იწყება. მერე ცხოვრება ფხიზელი, რომელიც ძალიან რთულია ჩვენნაირი ადამიანების. და ზუსტად აი ამისთვის არის აუცილებელი რეაბილიტაცია. ანუ რეაბილიტაცია ის მეორე საფეხურია, რომელიც უნდა გადადგა დეტოქსის შემდეგ. იმისთვის, რომ ისწავლო ფხიზელმა ბედნიერი ცხოვრება. რაც მეც გავიარე, რაც მეც ვისწავლე, მეც შევძელი, მე თუ შევძელი, შენც შეძლებ თავისთავად, ხო? ზუსტად ის ადამიანები ვართ, ვინც კარგად ვიცით რა გიჭირს და რა გჭირდება იმისთვის, რომ ფხიზელი დარჩე ბედნიერი. რეაბილიტაცია რეალური შანსია, რომ ცხოვრება თავიდან დაიწყო რა. იგივე ცხოვრებაც გააგრძელო, ოღონდ იყო სხვანაირად, ბედნიერად იყო რა. მოგვწერე, დაგვირეკე, მოდი, შეგხვდი, ჩვენ წარმომადგენელს შეხვდი შიგნით ნარკოლოგიურში. მთავარია პირველი ნაბიჯი დანარჩენს დაგანახებთ, რამდენად შეგვიძლია თქვენს გვერდზე ყოფნა და რამდენად შეგიძლია შენც ჩვენთან ერთად ცხოვრება თავიდან დაიწყო.